როგორ არის ვაქცინა უსაფრთხო, როცა ასე მოკლე დროში დამზადდა? ზოგი ვაქცინის შექმნას შეიძლება 15 წელიც კი დასჭირდეს. ამიტომ გასაკვირია, რომ COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა ასე სწრაფად 7-8 თვეში შექმნეს. თუმცა მათი უსაფრთხოებისა და ეფექტურობის კვლევის არც ერთი აუცილებელი საფეხური არ გამოუტოვებიათ. განვიხილოთ ეტაპებად და მოგიყვებით, როგორ მოხდა ეს. პირველი ეტაპი: ანტიგენის და ვაქცინის ტიპის შერჩევა. შეიძლება ანტიგენის და ვაქცინის ტიპის შერჩევას 6-დან 8 წლამდეც კი დასჭირდეს. თუმცა COVID-19-ის შემთხვევაში წარსული გამოცდილება გამოგვადგა. 2002-2004 და 2012 წლებში აღმოსავლეთ და შუა აზიაში იყო სხვა კორონავირუსების, SARS და MERS ვირუსების ეპიდემია, რომელთა ვაქცინის შექმნაზეც მეცნიერები მუშაობდნენ. მაშინ პანდემიის ჩახშობა მოახერხეს და ვაქცინა აღარ გახდა საჭირო. თუმცა მიღებული ცოდნა დაგვეხმარა და 2019 წელს ჩინეთში COVID-19-ის დაფიქსირებიდან ერთ კვირაში მეცნიერებმა უკვე იცოდნენ ვირუსის მთლიანი გენეტიკური მასალა. მეტიც, ჩვენი სხეული ზუსტად იმავე ანტიგენზე აწარმოებდა პასუხს, რაზეც SARS-ისა და MERS-ის შემთხვევაში. მეცნიერებმა რამდენიმე კვირაში უკვე იცოდნენ, რას გამოიყენებდნენ ვაქცინაში ანტიგენად. მეორე ეტაპი: ეთიკის კომისია. ვაქცინის კვლევების დაწყებამდე აუცილებელია ეთიკის კომისიების თანხმობა, რასაც ზოგადად დაახლოებით 1.5 წელი სჭირდება. თუმცა აუცილებლობის გამო კომისიებმა COVID-19-თან დაკავშირებული განცხადებები სხვა განცხადებებზე ადრე, რამდენიმე კვირაში განიხილეს. მესამე ეტაპი: კვლევები და წარმოება. ვაქცინის კვლევაში 5-6 წელი მონაწილეებისა და ფინანსების მოძებნაში იხარჯება. COVID-19-ზე მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო მონაწილეობის მსურველებიც მალევე გამოჩნდნენ და განვითარებულმა ქვეყნებმაც ძალიან დიდი ფინანსები გამოხვეს. კლინიკური კვლევების პარალელურად კომპანიებმა დროის მოსაგებად წინასწარ დაიწყეს ვაქცინის წარმოება, რითაც დიდ ფინანსურ რისკზე წავიდნენ. ამის გამო ამ ეტაპისთვის 5-6 წლის მაგივრად 4-დან 8 თვემდე დაგვჭირდა. მეოთხე ეტაპი: ავტორიზაციის მიღება. ზოგადად მარეგულირებელი სააგენტოებისგან ავტორიზაციის მიღებას 1-2 წელი სჭირდება. თუმცა პანდემიიდან გამომდინარე მთელი მათი ყურადღება COVID-19-თან საბრძოლო საშუალებების განხილვაზე გადაიტანეს. შესაბამისად, 1-2 წლის მაგივრად სულ რაღაც 3-4 კვირა დაგვჭირდა. გამოდის, რომ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინების კვლევა და წარმოება სწრაფად, თუმცა ყველა სხვა წესის დაცვით წარიმართა.